ადამიანს, ვინც მთელი ეს თვეები და უკვე წლებიც გადის სასამართლო დარბაზში, მიცხადებს სოლიდარობას, მოდის სასამართლოსთან. ეს თქვენ ხართ ჩემთვის ძალიან განსაკუთრებული ხალხი. მანდ არიან ჩემი ძველი მეგობრებიც თქვენ შორის და ის ხალხი, ვისაც საერთოდ არ ვიცნობ. მაგრამ რომლებიც ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ასეთ გაჭირვების დროს მე ვნახე ის ხალხი, ვინც არ გამოიჩინა სოლიდარობა, ისინი იყვნენ უმცირესობა, მაგრამ ასევე ძალიან დიდი რაოდენობა ხალხის, ვინც არა მხოლოდ გამოიჩინა სოლიდარობა, არამედ თავი გადადო ჩემ მხარდასაჭერად. აი მაგალითად მინდა გავიხსენო კი არა, სულ მახსოვს ჩემი ბათუმელი ძმა ტარიელი, რომელიც 2021 წლის 1 ოქტომბრიდან ცხოვრობს სად? იქ, სადაც მე ვარ გამწვდეული საპატიმროში. ცხოვრობდა რუსთავში, თავის მიკროავტობუსში ცხოვრობდა გდანში, ცხოვრობდა გორში და ახლა ცხოვრობს უკვე რამდენი ხანია ვივამეთთან. ის არის ყველაზე ერთგული ჩემი მცველი, რომელიც დღეც აქ არის და ღამეც აქ არის და გაპაციცებით ადევნებს თვალყურს თუ რა ხდება ჩემს გარშემო და გამოხატავს მუდმივ სოლიდარობას. მე აუცილებლად გავიცნობ ტარიელს, იმიტომ არ ვიცნობ და აუცილებლად პირადად ჩავეხუტებ მას და ვეტყვი დიდ მადლობას. მე მინდა ასევე გამოვცხადო პოლიტპატიმრებს სოლიდარობა ყველა მათგანს, მე ვნახე რა ვაჟკაცურად უჭირავთ თავი. მათი ერთადერთი დანაშაულია რომ უნდათ რომ თავისუფალ ევროპულ ქვეყანაში ცხოვრობდნენ. მე ვნახე გუშინ წინ ბიჭების პროცესები. დიდი ჩემი სოლიდარობა მზია ამაღლობას, რომელიც ჩემ გვერდით კორპუსში დაგერიყო ვივამეთში და ძალიან ვაჟკაცურად დაიჭირა თავი და ასეთ ხალხს ედგას საქართველოს მომავალი. მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ წინაშე ახლა წარმოდექი, ნამდვილი მზე თუ ნახავი. მე ვარ მზე თუ ნახავი, იმიტომ რომ არ მინახია მზის სხივი თითქმის 4 წლის განმავლობაში. უკვე თითქმის 4 წელია ვარ გამოკეტილი იმ ქვეყანაში, რომელიც უზომოდ მიყვარს და რომლის ცის დალახვასაც არ მაღირსებენ. და ეს არის ჩემი ყველაზე დიდი სასჯელი. ვიცი რომ საქართველოს ტელევიზია პრაქტიკულად ჩემ გამოსვლებს არ აშუქებენ, იმიტომ რომ ყველგან დგას ოლიგარქიული ინტერესები ყველა მხარეს, მაგრამ არსებობს სოციალური ქსელები, მე მყავს აბსოლუტურ უმრავლესობა ქვეყანაში არს მიჭერს და მე მინდა ყველას მათ ვთხოვ, გადააზიაროთ მათ შორის ეს გამოსვლები, იმიტომ რომ იმაზე ვისაუბრებ, რაც ქართულ ხალხს ძალიან აღელვებს. მე ვიცი რომ ხალხი ძალიან შეშფოთებულია, დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა ხალხის აბსოლუტ თითქმის ყველას გარდა ერთი მუჭა სამთავრობო კორუმპირებული ჩინოვნიკებისა, დანარჩენი ყველა დაკავებულია ყოველდღიური პულის მოპოვების პრობლემით, ყოველდღიური ბრძოლით არსებობისთვის, ამას მიაქვს ხალხის დიდი ნაწილი და მე მაგრამ მინდა ორი-ორი სიტყვა ვთქვა იმისათვის თუ რაზე ვისჯემ და რა საკითხს იხილავთ თქვენ. თქვენ გიჭირთ იმისათვის, რომ ჩემი მონატრებული, ჩემი აშენებული ბათუმის მონახულება მომინდა და იმისათვის, რომ ჩემი აშენებული ავტობანი გამოვიარე საქართველო. იმისათვის, რომ ჩემი ამოშენებული გეზით შექმნილი სისტემით საბაჟოთი ჩემოვედი საქართველოში. იმისათვის, რომ ჩემი დედულები საყვარელი სამეგრელო მოვინახულე თუნდაც ორიოდე დღით. იმისათვის, რომ ჩემს მშობლიურ თბილისში ჩამოვედი. იმ პირობებში, როცა არც ერთი სხვა ლეგალური გზა არ გამიტოვეთ. თვითმფრინავებს ჰქონდა აკრძალული ჩემი ბორტზე დასვმა და თუ დამსვავდნენ ბორტზე, მათ არ დასვავდნენ საქართველოში, გადაამისამართებდნენ სხვა ქვეყანაში. სხვა გზა საქართველოს შემოსვლის მე არ მქონდა. ასე რომ ამ ფონზე, რა თქმა უნდა, მე ვისჯები იმისათვის, რომ შევაჩერე ჩემ ხალხთან ერთად, ჩვენ შეიარაღებულ ძალებთან ერთად საქართველოს სახელმწიფოები რომ გადავარჩინე 2008 წელს. გადავარჩინე საქართველო ყველაზე უარეს რამეს რაც შეიძლება გამართო. ვისჯები იმისათვის, რომ გავინდე ჩვენი ხალხი და ავაცილე თავიდან დიდი პროვოკაცია და 2012 წელს მშვიდობიანად გადავეცი ხელისუფლება. თქვენ უფრო ამ სისტემას, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, მე რა მოსაყვანი ვარ, დავით აღმაშენებელი რო ჩაგვარმევეთ, თვით დავით აღმაშენებელ ხელში, დიდი სიამოვნებით გაასამართლებდით და მიუჯდიდით ძველ პატიმრობას. იმიტომ რომ ყველაფერი რაც დაკავშირებულია.. ქართულ სახელმწიფოებრივებასთან, განვითარებასთან, ერთიანობასთან, სიძლიერესთან თქვენთვის და თქვენი პატრონებისთვის არის მიუღებელი. ამიტომ მე ვინა ვარ? რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, დავით აღმაშენებელსაც კი დიდი სიამოვნებით გაასამართლებდით და ილია ჭავჭავაძესაც, რო ჩაღვარნოლათ ხელში. ამიტომ მე მინდა გვესმოდეს, რომ ეს ბრძოლა არ არის ადვილი ბრძოლა. ზედმეტ იმედებს ნუ დავამყარებთ სანქციების. მინდა გითხრათ, რომ ამ მსოფლიოს ბოროტმა ძალებმა დიდი ხანია იპოვეს გზები სანქციების გვერდზე ავლის და ფულის საერთაშორისო სისტემის, ლეგალური სისტემის ავლით აქეთ-იქით მოძრაობის. ასე რომ ზედმეტად ნუ დავაიმედებთ თავს, რომ აი კიდე ერთი სანქცია, კიდე ერთი სანქცია და აი ყველაფერი და მერე ჩამოიშლება. არ ჩამოიშლება მხოლოდ ამის გამო. სიტუაცია შეიცვლება ქართველი ერის ერთიანობის და ბევრად უფრო ძლიერი ბრძოლის პირობებში. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ თუ ეს ბრძოლა არის ეგზისტენციალური, იმიტომ რომ საქართველო არის ძალიან დიდი საფრთხის ქვეშ. იმის ფონზე, რომ საქართველო არის მთლიანად მარგინალიზირებული და დღეს ნატოს პერსპექტივები სრულიად გაურკვეველია, მაგრამ ევროკავშირი და ევროპას თვითონ უსაფრთხოების ბლოკი. ამიტომ ევროკავშირში უსაფრთხო გაუყონებრივი ინტეგრაცია არის ჩვენი უსაფრთხოების ყველაზე მყარი გარანტია, ჩვენი გადარჩენის ყველაზე მყარი გარანტია, მაგრამ ეს უსაფრთხოება, ეს ინტეგრაცია ვერ მოხდება თუ არ ჩატარდა არჩევნები და არ იქნა დემოკრატიულად არჩეული ხელისუფლება საქართველოში. ბრიტანეთის პარლამენტში იყო ორი დღის წინ ისტორიული დებატები, სადაც პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ თუ ჩვენ გვინდა მშვიდობა გაერთიანებულ სამეფოში, ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ უკრაინაში. და იქვე ოპოზიციის ერთ-ერთი ფრაქციის ლიდერმა თქვა ფრაზა სხვათა შორის, რომელსაც გამაოგნა უბრალოდ და ყურებისას არ გაუჭერია. მან თქვა, რომ ის რაც სიამოვნე, ის რაც ბოლო ხანებში ხდება, ეს ძალიან ახარებს მოსკოვს, თეირანს და თბილისს. თბილისი შეიყვანა, გაიყვანა ამ კატეგორიაში ყველაზე ნეგატიური ძალების. და ეს ვიღაცა არ იყო, ეს იყო ბრიტანეთის პარლამენტის ერთ-ერთი ფრაქციის ლიდერი. და ამას დაეთანხმა პრემიერ-მინისტრი კირ სტარმერი. თქვენ წარმოგიდგენიათ რა მდგომარეობაში აღმოჩენილი და ვის მხარეს ვართ აღმოჩენილი და სად რა უწყლში ვართ გადაჭეხილი. ჩვენ ვართ სრულიად დაუცველი და რა თქმა უნდა ჩვენ არაფერში არ გვჭირდება რუსეთთან კონფრონტაცია. ის იქნება აბსოლუტურად დამღუპელი ქართული სახელმწიფოებრიობისთვის, მაგრამ იმისათვის რომ ეს კონფრონტაცია თავიდან ავიცილოთ შემდგომი, ამისათვის სულ სხვა ტიპის სახელმწიფო უნდა გვქონდეს. ბევრად უფრო დაცული. დღეს რაც გვაქვს ეს უპატრონობა და დაუცველობა პირდაპირ ეპატიჟება დამპყრობელს შემდგომი ქმედებებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჯერ ერთი ჩავატაროთ სასწრაფოდ არჩევნები, მივაქციოთ ამას, დავამყაროთ ხელახლა ევროკავშირთან ურთიერთობა და განვაახლოთ სწრაფი ინტეგრაცია, მაგრამ მანამ ნათლად გამოვხატეთ, რომ ჩვენ არ გვსურს კონფრონტაცია არავისთან, არც ერთ ჩვენ მეზობელთან, კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამ, არც ერთ ჩვენ მეზობელთან, მაგრამ ასევე უნდა ავიღოთ უსაფრთხოების გარანტიები, უსაფრთხოების კავშირი უნდა შევკრათ თურქეთთან და აზერბაიჯანთან. ისეთივე კავშირი, როგორც აზერბაიჯანს აქვს თურქეთთან. ეს არავის წინააღმდეგ არ იქნება მიმართული. აზერბაიჯანს სხვათა შორის რუსეთთან ნორმალური ურთიერთობები აქვს, მაგრამ ეს იქნება ჩვენი დაცვისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სომხეთმა მოაგვაროს ტერიტორიული პრობლემები და საზღვრის საკითხები თურქეთთან და აზერბაიჯანთან, იმიტომ რომ კავკასია, სამხრეთ კავკასია უნდა შეიკრას ერთ ბლოკად და ურთიერთდახმარების რეჟიმში უნდა იმუშაოს. და რა თქმა უნდა, ყველანი უნდა წავიდეთ ევროპის მიმართულებით. რაც შეეხება უკრაინის მდგომარეობას, უკრაინაში ფრონტზე არის ყველაზე საუკეთესო მდგომარეობა 2022 წლის შემდეგ. ახალი გენერალი დრაბატი, ძალიან მაგარი სარდალი აღმოსავლეთის მიმართულების და უკრაინელებმა არა მხოლოდ დაიწყეს, არა მხოლოდ შეაჩერეს აღმოსავლეთ უკრაინაში რუსების წინ წასვლა და პრაქტიკულად გადაარჩინეს პაკროვსკი, არამედ დაიწყეს კონტრშეტევები და საკმაოდ მსხვილი დასახლებულ პუნქტების განთავისუფლება. ამერიკა, არავის არ ქონდეს ამის ილუზია, ამერიკა არასდროს ჩააბარებს უკრაინას არაფერს. ეხლა რაც მიმდინარეობს, ეს არის მანევრი სამშვიდობო ხელშეკრულების გარშემო, მაგრამ უკრაინის ჩაბარება არ მოხდება, და რამდენაც მე ვიცი, არც სამღვთიო დახმარება არ შეწყვეტილა. ჯერჯერობით შეწყვეტილია მხოლოდ სადაზვერვო მონაცემების ნაწილის გაცვლა, რაც ეხება უშუალოდ რუსულ ტერიტორიაზე შეტევას, მაგრამ სხვა მხრივ ყველაფერი გრძელდება და მე დარწმუნებული ვარ, განახლდება სრული მასშტაბით ისიც კი, რაც დაპაუზებული. იმიტომ რომ ეს არის ამერიკის ნაციონალურ ინტერესებში. და რა თქმა უნდა, დონალდ ტრამპი არის ძლიერი ლიდერი. სხვათა შორის შეიძლება შეამჩნიოთ, რომ მისი სურათიც მიკიდია ისე როგორც პრეზიდენტ ბუშის როცა თბილისში იყო, რა თქმა უნდა, პრეზიდენტ ზელენსკისთან ერთად. და მე მინდა გვესმოდეს, რომ ამ სიტუაციაში არც უკრაინის ჩაბარება არ მოხდება. და თუ საქართველოს ხალხი, ჩვენი ხალხი ვიყოჩაღებთ, არც საქართველოს ჩაბარება არ მოხდება. მაგრამ საფრთხე არის ძალიან რეალური და დიდი. ჩვენი პასიურობა იქნება ჩვენი სახელმწიფო სიკვდილის პირდაპირ რეცეპტი. ამიტომ, ჩემო მეგობრებო, რა თქმა უნდა, აი აქ ეხლა ტრამპი ვახსენე, ტრამპის ტაუერი უნდა აშენებულიყო აი ამის გვერდით. მაგრამ ეს როცა აშენდა ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტი, ამერიკული ფულით, უნდა 150 მილიონი მივიღეთ, რომელიც მე შეიჭამა ეგრევე. აქ ჩავაშენეთ ბორბალი ესეთი, რომელიც ჩაითო ერთად ერთხელ 2012 წლის 1 ოქტომბრის წინა საღამოს. 1 ოქტომბერს ის გაჩერდა და მას შემდეგ ის გაჩერებულია. ეს არის გაჩერებული დროის სიმბოლო საქართველოში. უფრო ზუსტად რო ასახავდეს რეალობას, ეს ბორბალი უკან უნდა ტრიალებდეს საერთოდ, იმიტომ რომ საქართველო დაიწყო ტრიალი უკან. ყველაფერი რაც ჩვენ შევხვედრით, მაგალითად საზღვრის დაცვაზე მაკრიტიკებთ, ჩემ მიერ შექმნილ სასაზღვრო სისტემაზე დგეხართ მთლიანად. იმ სიტუაციაში, როდესაც რაღაცა ჩემ მიერ რეალურად შექმნილი ქართული სახელმწიფო მისწორდება საზღვრის გამოლახვისთვის იმ საზღვრის რომლის ინფრასტრუქტურა თავიდან ბოლომდე მე შევქმენი და ახლა მიმდგარი არიან ესე და ბოლომდე ანადგურებენ. მადლიერებას მე არ ვითხოვ ნამდვილად არავისგან, მით უმეტეს თქვენგან, თუმცა უნდა იცოდეთ, რომ უმადურობა ცოდვაა და ალბათ ბევრი ადამიანი ასე ფიქრობს, რომ კატასტროფული უმადურობა იქნა გამოჩენილი ჩემი მიმართ, არა მხოლოდ საქართველოში ფიქრობს, მსოფლიოში ფიქრობს ბევრი ადამიანი ასე, მაგრამ მე ვითხოვ სამართლიანობას. და სამართლიანობა არის ის, რომ ნამდვილად არ ვიმსახურებ განადგურებას იმისაც, რომ შევქმენი საქართველო. არს უკიძის ბედი 21 საუკუნეში, არავინ არ არის ამის ღირსი. და მე მინდა მიმართო საბოლოო ჯამში ასევე საფრანგეთის პრეზიდენტს. Monsieur le Président Macron, l'allocution historique aux Français et au monde était absolument phénoménale. Jamais, depuis Général de Gaulle, la France n'était pas au centre d'une politique mondiale comme maintenant. Vous êtes le protecteur principal des valeurs de l'humanité, de la liberté à ce moment. Merci, Monsieur le Président. Vive la France. ასევე მინდა მიმართო ჩემ უკრაინელ მეგობრებს. Я знаю, що нам дуже важко. Я знаю, що події останнього часу зробили нас дуже напруженими. Але я впевнений, що все буде гаразд. Ніхто Україну не здасть. І в першу чергу Україну не здасть народ України, президент України, ЗСУ. Зараз ситуація на фронті радикально змінюється на сходному напрямку, східному напрямку на користь України. Росія дуже виснажена. Я знаю, що ми теж виснажені. Я теж виснажений зараз в в'язниці. Але кожного дня я прокидаюся і кажу, ще один день боротьби, що наближає нас до перемоги. Дякую вам, мої співграждані Из Украины. Шаны вам і наснаги, і перемоги і миру. Слава Україні!.